ის აედია 30 წლის სირიიდან საქართველოში 5 წლის წინ ემიგრირებული. ის ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც ახლო აღმოსავლეთში დაწყებული საომარი მოქმედებების საფრთხე სირიაში ადრევე განჭრიდა და მშობლიური ალეპო დატოვა. Მე ვცხოვრობდი ერთი კუჩაში, რომელიც ყია საიფ ალ-დაულა, ალეპოში ვისაც ნამყოფელია იცნოს ეს კუჩა. იქი დიდი კუჩა, 3 მილიონი ადამიანი ცხოვრობს ამ კუჩაში. დიახ, და დაიწყო იქით პროტესტები მეჩეთებიდან. იქით დაიწყო. ვიცოდი, რომ ეს არ დამთავრდება. Маши მე ოთხარი ცოლს რო წავიდეთ სადმე. უკვე 5 წელია არ უნახავს დედა, мама, ნათესავები და მეგობრები. ადამიანებთან ერთად ენატრება გარემო, ქუჩები და განსაკუთრებით თეთრი ჟასმინის სურნელი, რომელთაც გაზაფხულობით ალეპოს ქუჩები იყო გაჯერებული. თუმცა ხვდება, რომ სამშობლოში დაბრუნებამდე შორი გზაა. Сирияში საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ სიცოცხლის გადასარჩენად ქვეყანა მილიონობით ადამიანმა დატოვა. მათმა ნაწილმა თავი მეზობელ სახელმწიფოებს შეაფარა. ნაწილი კი ევროპის ქვეყნებში კანონიერ თუ არალეგალურ მიგრაციაში წავიდა. ГАЕРОС ЛТОЛВИЛТА УМАГЛЕСИ КОМИСАРИАТИС 2017 წლის მონაცემებით რეგისტრირებული მიგრანტების რაოდენობა 5.267.000-ამდეა. ხშირია საზღვრის უკანონო კვეთის შემთხვევები, რაც თავშესაფრის მაძიებლებს ასევე დიდ საფრთხეში აგდებს. Საედის ოჯახი ის იშვიათი გამონაკლისია, რომელმაც საომარი მოქმედებების დროს თავშესაფრისთვის არა ევროკავშირს, არამედ საქართველოს მიაკითხა. 2012 წელს მაშინ როდესაც არეულობის ტალღამ ალეპომდე მიაღწია, ჩვენმა გმირმა სამშობლო მეუღლესთან და ჩვილ ბავშვთან ერთად დატოვა. მე ვეძებ ოჯახისთვის კარგი და წყნარი ადგილი რო ვიცხოვრო. რა თქმა უნდა საქართველოში ვიყავ. ხალხი მეგობრები არიან, წყნარი ხალხი არ არის, არ აქვთ ასეთი იდეები, რომ მე ქართველი ვარ, შენ არ ხარ ქართველი. First of all when we came it was more როცა ჩამოვედით საქართველოში ჩვენთვის რთული იყო. იმ დროს არ ვიცოდით არც ენა და არც არაფერი ამ ქვეყანაში. მაგრამ ახლა უკვე ყველაფერი კარგად არის. ქართველებად ვგრძნობთ თავს. აღარ გვაქვს ირთულეები და ენასთან დაკავშირებული პრობლემებიც. დევნილთა სამინისტროს მონაცემებით საქართველოში დღეისათვის 95 სირიელი მიგრანტი ცხოვრობს. უწყებაში გვეუბნებიან, რომ ტოლვილის სტატუსის მინიჭების პროცედურა საშუალოდ 6 თვეს გრძელდება. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ვადა 20 თვესაც აღწევს, მაგრამ ეს გამონაკლისია. თავშესაფრის სფერო ტოლვილთა სტატუსი, რასაც ამას რაც შეეხება, ეგ არის თქვა სტანდარტული პირობები. ეს არის უფასო ჯანდაცვა საქართველოს მოქალაქეების მსგავსად. ეს არის დაწყებითი და საშუალო განათლება საქართველოს მოქალაქეების მსგავსად. ეს არის ყოველთვიური ფულადი შემწეობა საქართველოს მოქალაქეების მსგავსად. ისინი იღებენ 45 ლარიან ფულად შემწეობას, ისევე როგორც დევნილები. განხილვის პერიოდში მათი განთავსების ცენტრი, ესე ვთქვათ, ცხოვრებით უზრუნველყოფა. ვიდრე სამინისტრო ამა თუ იმ მოქალაქისათვის ბინადრობის უფლების მინიჭებას გადაწყვეტს, ისინი მარტყოფის სპეციალურ თავშესაფარში რჩებიან. დღეისათვის აქ 17 ქვეყნის 100-მდე მოქალაქე იმყოფება, როგორც ევროპის, ისე არაბული და პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან. ამჟამად თავშესაფარში ყველაზე მეტი სტატუსის მაძიებელი ავღანეთიდან და ეგვიპტედან არის. რაც შეეხება სირიის მოქალაქეებს, ნიკოლოზ მაჭავარიანის ინფორმაციით, ბოლო რამდენიმე წელია მათგან განაცხადი არ მიუღია. დაახლოებით ბოლო 2 წლის განმავლობაში ცენტრი არ ყოფილან, თუმცა თავშესაფრის მაძიებელი სირიელები იყვნენ ქვეყანაში და არიან ახლაც. თავშესაფრის მაძიებლებს ცენტრი ეძლევათ საცხოვრისი, ასე ვთქვათ, აქვთ ყველანაირი პირობები, რომ ნორმალურად იცხოვრონ აქ ჩვენთან საქართველოში. 2016 წლის მონაცემებით ამერიკამ სირიიდან 12.486 ლტოლვილი მიიღო.
ხოლო ევროპის ქვეყნებმა საერთო ჯამში 1 მილიონ მოქალაქეზე მეტი. Რაც შეეხება რუსეთს, რუსული მედიის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, 2011-16 წლებში რუსეთს დევნილი სტატუსის მინიჭების თხოვნით 2011-მა სირიის მოქალაქემ მიმართა, თუმცა მათგან მხოლოდ ერთი დაკმაყოფილდა. Რაც შეეხება დროებით თავშესაფარს, ის რუსეთმა 3306 ადამიანს შესთავაზა. Თუმცა პირობის თანახმად გადაწყვეტილება ყოველწლიურ გადახედვას ექვემდებარება. 2015 წლის ბოლოსთვის დროებითი თავშესაფრის მოსარგებლეთა რიცხვი მესამედს გაუტოლდა და 1022 შეადგინა. ხოლო დევნილი სტატუსს სულ 2 ადამიანი ფლობდა. Რა განაპირობებს რუსეთში სირიელი მიგრანტების ასეთ რიცხვს? Ანალიზ რონდელის ფონდის მეცნიერ თანამშრომელი გვიზიარებს. Რუსეთი ამ კონფლიქტის მხარეა ფაქტიურად. ასადი ებრძვის საკუთარ ქვეყნის მოსახლეობას, საკუთარ მოსახლეობის უმრავლესობას და ებრძვის სრულიად არაადამიანურ მეთოდებს. დევნილი თაობის ნაწილი არის სწორედ ის, ვინც ასადის რეჟიმს და მის სასტიკას გაექცა. ამიტომაც ცხადი იქნება, რომ რუსეთში სირიელი დევნილების რიცხვი არ იქნება დიდი. ზოგადად რუსეთი არ არის ქვეყანა, რომელიც მეგობრულად არის განწყობილი ტერორულების მიმართ. თუ კი რუსეთის ტერიტორიაზე დევნილი სტატუსის მქონე მხოლოდ 2 სირიის მოქალაქეს ხვდებით, მის მიერ ოკუპირებულ საქართველოს ტერიტორიაზე აფხაზეთში მონაცემები სხვაგვარია და პროცესიც არა მიგრანტების მიღება, არამედ რეპატრიაციაა. Მის ფარგლებში აფხაზეთის ოკუპირებული მთავრობა რუსეთის დახმარებით რუსეთის იმპერიის მიერვე 19 საუკუნის ბოლოს აფხაზეთიდან გაძევებულ მუხაჯირების შთამომავლებს აბრუნებს. Сделать беспрецедентный шаг. ჩვენ გადავდგეთ უპრეცედენტო ნაბიჯი. სირიიდან დავაბრუნეთ ისტორიულ სამშობლოში 155 ჩვენი თანამემამულე. Რა თქმა უნდა, პროცესში ბევრი სირთულე და პრობლემა იყო. Მაგრამ აფხაზეთის რესპუბლიკის პრეზიდენტის, საგარეო საქმეთა სამინისტროსა და პრემიერ-მინისტრის უშუალო კონტროლით ჩვენ შევძელით სირიიდან 155 ადამიანის თვითფრინავით ტრანსპორტირება. სოხუმში ჩვენი კორესპონდენტის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, სირიიდან ეთნიკური აფხაზების დაბრუნების მიზნით 1993 წელს არაღიარებულმა მთავრობამ ეგრეთ წოდებული რეპატრიაციის სახელმწიფო კომიტეტი შექმნა. Პროცესის დაფინანსებისთვის კი 1918 წელს რეპატრიაციის ფონდი ჩამოყალიბდა, რომელშიც მოსახლეობის ხელფასის 2% ირიცხება. 2016 წელს კომიტეტის ბიუჯეტი 140 მილიონ რუბლს შეადგენდა. Танხები ძირითადად რეპატრიანტების საცხოვრებლით უზრუნველყოფაზე იხარჯება. Но сегодня стоит очень серьёзный вопрос их социализации. И вот это очень серьёзная проблема. Сейчас газ мати социализации серьёзური პრობლემა. ეს საკითხი აფხაზურმა საზოგადოებამ ერთობლივად უნდა მოვაკვაროთ. Им შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რაც ჩვენთან არის, ეს დიდი საქმეა, რადგან აფხაზეთში ძალიან ბევრი ოჯახია, რომლებიც დახმარებას საჭიროებენ. ჩვენ ვიცით, რომ აქ ცხოვრების დონე დაბალია, მაგრამ ის ფაქტი, რომ შეძლეს ძალის გამონახვა და გამოთქვეს სურვილი იმ ადამიანების ცხოვრების უზრუნველყოფის, რომლებიც დიდან ჩამოიყვანეს. ჩემი აზრით, ეს დადებითი კუთხე წარმოგვაჩენს, მაგრამ ამ პროცესის გასაგრძელებლად საჭიროა მათი სოციალიზაციისთვის უახლოესი ნაბიჯები კარგად მოვიფიქროთ. რეპატრიანტების ნაწილი გულრიფშის რაიონის სოფელ დრანდაში ცხოვრობს, სადაც არაღიარებულმა მთავრობამ რეპატრიანტებს მრავალსართულიანი სახლი გამოუყო. ადგილზე ამ დროისთვის 56 ოჯახია, მათ შორის არიან მარშანები. ძმებმა მუჰამედ და ბარჟად მარშანებმა პატარა სათბური გამართეს და ბოსტნეული მოჰყავთ. სოფელში სირიული პურის საცხობიც გაჩნდა. Вот это сирийский хлеба. სირიული პური აქ არავინ იცის. პირველად ყიდვის შემდეგ ყველა ამბობდა, რომ კარგი და გემრიელი პური იყო. შემდეგ ქალაქიდან მოგცეს შეკვეთები. ბურბაზის მაღაზიებსა და ბაზრებში უკვე იყიდება ეს პური. შეკვეთები გვაქვს გუდაუთიდანაც. აფხაზეთში სირიელების რეპატრიაციის პროცესში ქართული მხარე არ არის ჩართული. თბილისში მიაჩნიათ, რომ ეს პროცესი უკანონოა. ეს ხდება უკანონოდ. ეს არ არის ანუ თავშესაფრის სისტემიდან გამომდინარე პროცესი, ეს არის უფრო რეპატრიაციის პროცესი, რომელსაც აფხაზეთის მთავრობა, ეგრეთ წოდებული მთავრობა აბსოლუტურ უკანონოდ ხორციელებს. ფიქრობ, რომ ეს ხალხი იქ აღმოჩნდა უკიდურესი გაჭირვების გამო და იმ რისკის გამო, რომელიც მათ სიცოცხლეს ემუქრებოდა და როგორც კი ვთქვათ, ისინი ცოტა მოცოცხლებია, ასე ვთქვათ, ხანდაა დაიწყებენ ისეთ ადგილს ძებნა, სადაც მათთვის ექნებათ უკეთესი ეკონომიკური და სოციალური პირობები. კიდევ ერთ აფხაზეთში გრძელვადიანი დასახლება შეუძლებელია შედიოდეს ამ ხალხის დიდ უმეტესობის ინტერესებში.
რაც გადაწყვეტენ აფხაზეთში დაბრუნებული მუჰაჯირები ჯერთული სათქმელია, ხოლო რაც შეეხება ჩვენი რეპორტაჟის გმირს საედ მარუფის, ის საქართველოს დატოვებას ჯერ არ გეგმავს. საქართველოში მას კიდევ ორი შვილი შეეძინა. უფროსი ვაჟი ქართულ ბაღში დადის. მეუღლე მუშაობის დაწყებას გეგმავს. ერთადერთი, რაც მის ოჯახს უკეთ ყოფნისთვის ჭირდება, საქართველოს მოქალაქეობაა.